2023 წლის იანვრის მონაცემებით კომერციულ ბანკებში სულ 1624 პრეტენზია შევიდა. აქედან პრეტენზიების უმრავლესობა 843 უკავშირდება ტრანზაქციებს ადმინისტრაცია მომსახურების ნაწილში. კომერციულ ბანკებში იანვარში 322 პრეტენზია შევიდა. ტოპ 3 სასრულებს ხელშეკრულებებთან დაკავშირებული პრეტენზიები 188 იყო ასეთი 2023 წლის იანვრის მონაცემებით. Ianuarie, 943 შემთხვევაში პრეტენზიების განხილვა დასრულებულია და კომერციულმა ბანკებმა პრეტენზია უსაფუძვლოდ მიიჩნიეს. 416 შემთხვევაში კომერციული ბანკების მიერ პრეტენზიის განხილვა არ დასრულებულა. 251 შემთხვევაში განხილვა დასრულებულია და კომერციულმა ბანკებმა პრეტენზია საფუძვლიანად მიიჩნიეს. Ianuarie, მხოლოდ 4 შემთხვევა იყო ისეთი, როცა განხილვა დასრულდა, პრეტენზია მიიჩნეულია საფუძვლიანად, თუმცა პრობლემა არ არის ჯერ ბოლომდე აღმოქრული. ეს მაჩვენებელი ივლისიდან მოყოლებული არის ყველაზე დაბალი. Რაც შეეხება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და სესკის გამცემ სხვა სუბიექტებს, მათ შემთხვევაში გაცილებით ნაკლები პრეტენზია იყრის თავს და ეს გასაგებია, ვთქვათ, მათ შორის მომხმარებელთა რაოდენობის გათვალისწინებით. თუმცა, რასაც სტატისტიკა აჩვენებს, ამ შემთხვევაში უფრო მაღალია ამ პრეტენზიების უსაფუძვლოდ მიჩნევის მაჩვენებელი, რაც სულის ამ სურათში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულების გაძლიერება და ისევ რა ნაწილში უნდა დავიცვათ. აი ეს ოქროს შუალედი ლაშა გზირიშვილი მიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ლაშა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. უკეთ დაცული მომხმარებელთა უფლებები აისახება თუ არა მათ შორის იმ სტატისტიკაზეც, ვთქვათ, რაც მე წარმოვადგინე ახლა, რაც ძალიან გამჭვირვალედ დევს თქვენს ვებგვერდზე, ძალიან სწრაფად ახლდება და მუდმივად აქვს ნებისმიერ მომხმარებელს, ვთქვათ, ამ სტატისტიკაზე დაკვირვების შესაძლებლობა და მადლობა ამისთვის. Თუ ვთქვათ, ეს პრეტენზიების რაოდენობაც თავისთავად აჩვენებს იმას, რომ ასე ვთქვათ, მომხმარებელთან უკავშირი არის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მომხმარებელთა უფლების დაცვის მიმართულებით მოიხსენებათ, რომ ეროვნული ბანკი დიდი ხანია მუშაობს, არსებობს გარკვეული წესები, რომელსაც ფინანსური ორგანიზაციები უნდა იცავდნენ. მთავარი ამოსავალი წერტილი არის, რომ ფინანსური მომსახურების შესყიდვისას მომხმარებელმა გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი და ამისთვის მას სჭირდება შესაბამისი ინფორმაცია და ძირითადი მოთხოვნები არის გამჭვირვალობისკენ მიმართული, იმისთვის, რომ მომხმარებელს მიეწოდოს სრული თავისდროული ინფორმაცია, რომ მიიღოს ინფორმირებული გადაწყვეტილება. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ეგრეთ წოდებული პრეტენზიების მიიღებისა და მათზე რეაგირების მექანიზმი, რომელიც ერთი მხრივ საშუალებას აძლევს უშუალოდ ფინანსურ ორგანიზაციებს, რომ ქონდეთ ინფორმაცია, განახლებული ინფორმაცია შესაძლო პრობლემების შესახებ, რომელიც მომსახურების პროცესში შეიძლება იყოს მომხმარებელთა მიმართებაში, და პლუს ჩვენ როგორც მარეგულირებელს ასევე გვეხმარება, რომ დავაკვირდეთ, როგორი არის პრაქტიკა, საბაზრო პრაქტიკა მომხმარებელთა მიმართებაში და საჭიროების შემთხვევაში ეს ყველაფერი აისახოს რეგულაციებში. თუ დავაკვირდებით იგივე სტატისტიკას, რაც თქვენ ახსენეთ, წლიდან წლამდე რაოდენობა პრეტენზიების მზარდი არის. Ამის შესახებ ჩვენ არაერთხელ განგვიცხადებია, მათ შორის ჩვენ წლიურ ანგარიშებში, და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პრეტენზიების რაოდენობის ზრდა მიანიშნებს იმაზე, რომ ცნობადობა იზრდება ზოგადად დროთა განმავლობაში, უფრო მეტმა ადამიანმა იცის იმის შესახებ, რომ მათ შეუძლიათ ამ მექანიზმის გამოყენება, ანუ თუ მათ აქვთ გარკვეული პრობლემა, შეკითხვა ან რაღაცა არიან უკმაყოფილო, შეუძლიათ მიმართონ როგორც თავის მომსახურე ფინანსურ ორგანიზაციას, ასევე ეროვნულ ბანკს, და ეს საკითხი იქნება განხილული ორივე დონეზე და შესაბამის გადაწყვეტილება მიღებული. კი, აი მე მინდა რომ ერთი გრაფიკა გაჩვენოთ ახლა. ეს არის კომერციულ ბანკებში, ვთქვათ, პროდუქტის მიხედვით განაწილებული პრეტენზიები. გამოჩნდება ახლა ეს გრაფიკა ჩვენ მაყურებლის ეკრანებზეც და იმედი მაქვს, რომ ესე ვთქვათ, საკონტროლო ჩვენ საკონტროლო ეკრანზეც, რომ თქვენც მიადევნოთ ყურადღება, და აი აქ ჩანს, რომ ვთქვათ, მიმდინარე ანგარიშთან სადებეტო ბარათთან დაკავშირებული პრეტენზია არის ყველაზე მეტი. სხვადასხვა ტიპის სესხები, აი გამოჩნდა უკვე ეს გრაფიკა ჩვენს ეკრანზე, სხვადასხვა ტიპის სესხები არის აქ: სამომხმარებლო და ასე შემდეგ, საკრედიტო ბარათი, იპოთეკური სესხი და ასევე ინტერნეტ ბანკი. აი რაზე მიუთითებს აი ეს სურათი, და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აუცილებელი არის ვთქვათ დარეგულირება, რაღაც ტიპის რეგულაციებით მართვა ამ პროცესის, აი რატომ არის? იმიტომ რომ ეს ხომ არ არის ვთქვათ მოკლევადიანი ურთიერთობა, რომელშიც შედის მომხმარებელი. რატომ არ შეუძლია მას
თავად იყოს ინფორმირებული და ამას არ დაშჭირდეს თქვათ რეგულაცია. Ზოგადად სტატისტიკა ბუნებრივია გარკვეულ ტენდენციებს დაკვირვების საშუალებას გვაძლევს. Პროდუქტების მიხედვით მსგავსი განაწილება ბუნებრივია და ბუნებრივია ისიც რომ მიმდინარე ანგარიშებზე და ტრანზაქციებზე მოდის ყველაზე მეტი ოპერაცია, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ყოველდღიური პროდუქტები, რომელიც ყველაზე ხშირად გამოიყენება და ყველაზე ხშირად გამოყენებული. რა თქმა უნდა, მე მოსესხებზე უფრო გასაგებია. ყველაზე ხშირად გამოყენებული პროდუქტები ლიდერობს აქ, თუმცა იმის გასაანალიზებლად კონკრეტულად რა ტიპის მოთხოვნები შეიძლება დაემატოს რეგულაციას, აქ უფრო სიღრმეებში უნდა ჩავიდეთ, ამას მხოლოდ სტატისტიკა არაჩვენებს, შინაარსობრივად უნდა გავაანალიზოთ, რა ტიპის პრობლემები შეიძლება არსებობდეს ფინანსურ ორგანიზაციებში და რა აწუხებთ მომხმარებელს. ეს სტატისტიკაში არ ჩანს, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ როგორც ვახსენე, გვაქვს ხელი ხაზი და უშუალო კავშირი გვაქვს მომხმარებლებთან, ამის ანალიზს ყოველდღიურად ვაკეთებთ ფაქტობრივად და საჭიროების შემთხვევაში ცვლილებებით შედის ხოლმე რეგულაციებში. მაგალითად, იგივე მომხმარებელთა უფლების დაცვის წესი, რომელიც 2011 წლიდან მოქმედებს, მნიშვნელოვნად არის შეცვლილი ამ წლების განმავლობაში, ახალი მოთხოვნები ემატება ხოლმე ფინანსურ ორგანიზაციების მიმართ, ფართოვდება მისი მოქმედების არეალი, გასულ წელს მაგალითად შეგახსენებთ, რომ ასევე შევიმუშავეთ სესხების ამოღების ეთიკის კოდექსი, რომელიც ასევე გარკვეულ წელს პრობლემური საკითხი იყო და გამომდინარე იქიდან, რომ უშუალო ინფორმაცია გვაქვს უშუალოდ მომხმარებლისგან, ყოველთვის გვაქვს განახლებული ინფორმაცია, რა აწუხებთ მათ და თუ ეს ვერ გვარდება, ასე ვთქვათ, თავად ფინანსური ორგანიზაციების მხრიდან და მხოლოდ მათი ძალის ხმევით და საჭიროა ხოლმე რეგულაციების შესაბამისადაც მოქმედება. ლაშა, თუ ყოფილა ვთქვათ პირიქით შემთხვევა, რომ ვთქვათ რაღაც რეგულაცია არსებობს, მაგრამ ამ რეგულაციამ იმდენად ეფექტიანად იმუშავა, რომ აღარ დგება დღის წესრიგში მისი ვთქვათ არსებობა. თუ პირიქით თუ ყოფილა, კი არ დაგიმძიმებიათ ვთქვათ რეგულაციები, არამედ პირიქით შეგიმსუბუქებიათ რეგულაციები? ქონიათ ასეთი პრაქტიკა? სიმართლე ვთქვა, მომხმარებელთა უფლების დაცვის წესში რა მოთხოვნებიც არის, იქ რაიმე მოთხოვნის გაუქმება მე არ მახსენდება, თუმცა მეორე მხრივ რო შევხედოთ, ზოგადად მიდგომა ფინანსური ორგანიზაციების მნიშვნელოვნად არის შეცვლილი. თუ მაგალითად საწყის ეტაპზე, როდესაც მომხმარებელთა უფლების დაცვა დაიწყეთ, ასე ვთქვათ, და ძალისხმევა მიმართეთ აქეთკენ, უჭირდათ ხოლმე ფინანსურ ორგანიზაციებს იმის გააზრება, რატო არის მნიშვნელოვანი ზოგადად ეს საკითხი, რატო უნდა დაიცვან მან თავიანთი მომხმარებლების უფლებები და რა საჭიროა ამდენი რეგულაცია. თუმცა ბევრი მოთხოვნა, რომელიც თავიდან ცოტა რთული ჩანდა შესაძლოა შესასრულებლად, გაუგებარი იყო მომხმარებლისთვისაც, შეგახსენებთ, რომ მაგალითად საკრედიტო და სადეპოზიტო ხელშეკრულებებს უნდა ქონდეს ეგრეთ წოდებული თავსართი, სადაც მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის მოცემული ხარჯების შესახებ, რისკების შესახებ, საპროცენტო განაკვეთების შესახებ, ეფექტური საპროცენტო განაკვეთის შესახებ. ეს იმდენად ორგანული გახდა დღეს, რომ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების მთელი წესები ძალიან ჩვეულებრივი ყოველდღიური პროცესია და ამას შეიძლება ვთქვათ, რომ რეგულაცია შეიძლება აღარც აღვიქვათ, ანუ იმდენად ყოველდღიურობის ნაწილი გახდა მსგავსი ტიპის ხელშეკრულებები, რომ ამ ხრივ დარღვევებიც ფაქტობრივად არ ფიქსირდება. ანუ ხელშეკრულებები მოწესრიგებულია, სათანადო ინფორმაცია მიწოდებულია მომხმარებლისთვის და მხოლოდ პრობლემატური საკითხები შეიძლება ხოლმე დაემატოს ახალი მოთხოვნები. ხო, აი ესეც მინდოდა მეკითხა, რა არის ვთქვათ აი ეს გაზომვადი შედეგი, რომელსაც თქვენ უყურებთ, რის შემთხვევაშიც ამბობთ, რომ ვთქვათ, კი, აი ეს მიდგომა მომხმარებელთა უფლებების დაცვასთან მიმართებით არის ეფექტიანი. მე როგორც აღნიშნე, პროდუქტების მიხედვით შესაძლოა სტატისტიკამ შინაარსი ზუსტად არ გვაჩვენოს, მაგრამ რადგან ჩვენ უგუნმადებით თითოეულ პრეტენზიას, ჩვენ რეალურად ვხედავთ შინაარსობრივად ესა თუ ის მოთხოვნა მუშაობს თუ არა. ეს რამდენად მომგებიანი იყო მომხმარებლისთვის, რამდენად გამოასწორა ეს სიტუაცია და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ წეგანაც აღნიშნე, ის მოთხოვნები, რაც პერიოდულად ჩნდება მომხმარებელთა უფლების დაცვის წესში, დღევანდელი მდგომარეობით იმედად კარგად არის დაცული, რომ მაგ კუთხით ფაქტობრივად დარღვევები აღარ გვაქვს. იგივე ხელშეკრულების ფორმასთან დაკავშირებით, ინფორმირებულობასთან დაკავშირებით, გარკვეული გამონაკლისების გარდა, ეს მოთხოვნები კარგად არის დაცული და პრეტენზიები შინაარსობრივად ამ კუთხით უფრო ნაკლები ფიქსირდება. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად ნებისმიერი სფერო და მათ შორის ფინანსური სექტორი საკმაოდ დინამიურად ვითარდება, ახალი გამოწვევები ჩნდება, ციფრულ ეპოქაში ვართ და გაციფრულების დონე საკმაოდ მაღალია, ახალი გამოწვევების კვალდაკვალ ახალი ტიპის პრობლემები იჩენს ხოლმე თავს. მე ვთქვათ, აი ამ ეტაპზე, რასაც ფიქრობთ, რომ ახალი რეგულირების სახით შეიძლება შემოვიდეს
Zogadat, gaundinari kidan ro, chuen vaqirdebit qovel dghiurat, praktikulat ganvitarebas, bazris, tu piraime problemas khedavt, am martulebit ratkomanda garqovli motkhonebi shemodiskhon. O isati mtsvave problema ara, tutsa igive momkhvarebota uflebis datsvis tseshi gvaqs garqovli tsulebi dagegimili, tundats mindinare tsels, machoris evrodirektivebis motkhonebidan gaundinare, erti rats autselbad una aghnishno ro, momkhvarebota uflebis datsvis tsesi da is normativuli aktebi, romitats chuen khelmzvanelobt. Dici la dimpareba, Europul gamosulileba, Eurodirectivul tam pactul bruiada Sultan Khodrashiari, tunca, garcouli, motchone, birat, smagal, tunda, sigur, asociere, bișe, tam fermi, parglepsi, sau de bulodarari, șesa sulebeli, magram, picrop, trom, mohareblu, sui, șesa zula, sa interesoi, posta, mispis, gamosadegi, amasatski, au sahaut, homo, ce înseamnă regulație. Ibat, nu ai act, au sa mam, kitwas, picrop, tuararom, okrușuale de aris, da, sacawi, matșori, simistui, sacrom, business, armoiba, se arșe izgudos, rom es economicii stuis, etul dreobii stuis, tavad mâncumarebili stuis, tu irtii gahtes. Madlub am sa intereso kitru stuis, esi ho princip și isa kitru romel zanim cu avedi dga pirul etapze, dar tuli cu ahsak melad, ra arisis okroșu ale drogostului nafsanetan, radoneze unda da uicam at mâncumarebili supleebi, dar am denat sa sargeblu e zoruiem haris stuis. Tumca zogadad, dre, vandel dre suca, finanțul organizației bits, asat cu at Iazrebenjo, rațu promet adari, mohamarebeli, dațuli, tavad finanțul organizației, rațu promet adit sau în matuplebis, metian doba finanțul organizației, mi-am martes, urtier hasarelia, urim harisatuis, tun doba arsevop, supro meti mohamarebeli, ca finanțul organizației, supro tamamadi eneben, momsahuro, sasas finanțul organizației, tavazops, tap lius, goniurul adi eneben, amasta, es, nici n-au supro meti mohamarebeli, supro meti mohamarebeli, supro meti mohamarebeli, asta, și s-au amisat, supro gafartoebul, business acmenobas, finanțul organizației, spune. Ant cu anardami concrete, trai gigme, tu meti concrete, ce se mută în așa guzlia, mi-am martulebit cu atua chloes, mama valșe, argi ikneboda da zogadad es komunikatsiis protsesi rogor modis erti ari ro vtkat momkhmarebeltan gakt komunikatsia magra amadroulad albat biznesanats khom ro es okroshualedi ikos datsu ki zogadad rotsa raime akhali motkhovna emateba kholme regulatsiebs chven amas sektortan gavdivart pirlo ligshi zalian khshira dasve vakvaqnebt webgwerdze sajaro konsultatsiebistvis da shejerebuli versia shedis kholme sabolo zalashi magalitad uakhlovs periodchi rasats gvegmavt rats jer kideu gankhlovis protsesia shesazloa ikos სასისხო პროდუქტებთან დაკავშირებით უარის თქმის უფლება შეიძლება მიენიჭოს მომხმარებელს გარკვეული პერიოდის განმავლობაში სასისხო პროდუქტის პროდუქტზე მართვას უარი რასაც მათ შორის მაგალითად ითვალისწინებს მომხმარებელთა უფლებების დაცვის კანონი რომელიც გასულ წელს შევიდა ძალაში და გვინდა რომ იგივე მოთხოვნები გავაჩინო ფინანსურ ორგანიზაციებთან მიმართულებით სასისხლის აღების შემთხვევაში გარკვეული პერიოდის განმავლობაში მომხმარებელს საშუალება ექნება რომ ამ ხელშეკრულებაზე თქვას უარი ანუ უკან დააბრუნოს თანხა ყოველგვარი გასაგებია. Და ეს საინტერესო რეგულაცია. Და ბოლო ჩემი კითხვა, ტრადიციული კითხვა დღეს ამ გადაცემაში 12 პუნქტის შესრულების მნიშვნელობას და კავშირს თუ ხედავთ მომხმარებელთა უფლებებს, მათ შორის მომხმარებელთა უფლებების უკეთ დაცვასთან მიმართებით. ზოგადად ამ მიმართულებით ის შემიძლია ვთქვა, რომ ამ პროცესს მე ვფიქრობ ძალიან დაეხმარება ის, რომ მაგალითად საფინანსო სექტორში მომხმარებელთა უფლებების ნაწილი დაცულია პრაქტიკულად იგივენაირად როგორც ევროპაში. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი მოთხოვნები დიდწილად ეფუძნება ევროდირექტივებს, ზოგიერთ შემთხვევაში უფრო მეტსაც ვიტყვი, უფრო მკაცრი მოთხოვნებიც კი არის, ეს ზოგჯერ გამხდარა ხოლმე მაგალითად დისკუსიისაგან იგივე ფინანსურ ორგანიზაციებთან, რომ მაგალითად მომხმარებელთა უფლებების დაცვის წესი, რომელიც ევროპაში კონკრეტულად მაგალითად სამომხმარებლო სისტემის მიმართებაში ეხება მხოლოდ ფიზიკურ პირებს, ჩვენი წესი ეხება მათ შორის იურიდიულ პირებსაც, თანხობრივი ლიმიტები ცოტა მაღალია და ამ კუთხით შემიძლია ვთქვა, რომ მოთხოვნები საკმაოდ კაცრია იგივენაირი როგორც ევროპაში და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ალბათ ამ პროცესს უგადა დაეხმარება. კარგია, რომ კერძო სექტორი საკმაოდ ძლიერია, ესე იგი ჩვენს ქვეყანაში, რომ ამის ფუფუნება რეგულირებას აქვს. Ძალიან დიდი მადლობა ლაშა გზირიშვილი იყო ანალიტიკას სტუდიის სტუმარი.